ყველაფერი ერთია და ყველა ამას ლაპარაკობს. მაგრამ აქ შევიკრიფეთ, რომ ჩვენი დეპუტატი, კანდიდატი დეპუტატობის ლევან ბეროზაშვილი ამ ბუბნის მკვიდრი უყვარს ყველას, ყველა ენდობა, რომ ეს იფიქრებს ამ ხალხზე, თორე ვინ არის ამათი წარმომადგენელი დღეს საკრებულოში, არც ერთმა არ იცის. ამათი გვარისგაცოდინება, სახელიც, სად ჭორაობაც, სად დადის, ვისთან კვლევებს, ყველაფერს გაიგებთ, იმიტომ რომ ესენი აქ იცხოვრებენ. ხუთი ნომერი არ შემოხაზოთ, არ დაიღუპოთ თავი. რაც გინდა შემოხაზეთ, ვინც გინდა, ოღონდ ხუთი არ შემოხაზოთ. პირველ რიგში ჩვენი პრიორიტეტი იქნება ხალხის დასაქმება. პირველ რიგში ალბათ პრიორიტეტად გვაქვს განსაზღვრული, რომ იქნება მოხუცების, ასე 50 წლის ზემოთ ჩარეცხილებს რო ეძახიან იმათი დასაქმება. ერთი მუნიციპალური საავადმყოფო, რომელიც მიიღებს ყველა უმწეოს.